გავინახე რომ ხალხი გამორბოდა და მეთქი რა ხდება მეთქი და გაზის ბალონი აფეთქდაო. შევხედე ყავლი გამოდიოდა ფანჯრებიდან. მერე გავიგე რომ სროლა იყო. სროლისმა დაიგეთ? მე არ გამიგია სროლის. და რას ამბობენ ამ ფენ რა ინფორმაცია გქონდა ამასთან? არ ვიცი არა. იცით ისა ვინ არის? კი როგორ უნდა ვიცნო. ისეთი კაცი იყო კონფლიქტივის თავმჯდომარე. აგისტანა საყვარელი ადამიანი ერთი და ორი არ აქვს. რა ინფორმაცია? უსაყვარლესი, უწყნარესი, უმშვიდესი და ნუ სპეციალისტი იყო. რაღაცაო, შიგნითო პაჟარიაო, რაღაცა დაიწვაო და შიგნით შევედი, დაბწვარი ქონდა ეს ახს გამურული. ხო და ზურაზ სიძახიან ეძებენ მეთქი და ხო არ ვიციო არ ჩანსო ეგრე მომი და ვინ იყო და რაღაც მეთქარი ზურა ხო არ არის რა დამწვარე ერთი და მე ვერ ამოვიცანიო ეს მითხრა აფეთქების ხმა თქვენს ხმა გაიგეს თანამშრომლებმა მე ცოტა სიღრმეში მუშაობ სიღრმეშია და იქიმდანაც არა მაგრამ არქიტექტები და ისინი რო არიან იმათმა გაიგეს და ნუ არ მივაქცეთ ესეთ ყურადღება გარეთ შესასვლელ კარებში გარდაცვლილი მამაკაცი დახვდა შიგნით ოთახებში უკვე რო შევედით, სადაც ხანდრის კერა იყო, იქაც კიდე მეორე მამაკაცი იყო გარდაცვლილი. მუშაობენ ადგილის საბამის სამსახურები დაადგენენ გარდაცვალების მიზეზს.